როზე როდესაც საქართველო დასავლეთი იყო. გეოგრაფიულად ძირითადად იქვემდებარეობდა სადაც დღეს, მაგრამ მისი ნაწილი უძველეს ევროკავშირსა და ნატოში, ანუ რომის იმპერიაში შედიოდა. ძირითადად ნაწილი კი მოკავშირე იყო და ზღუდეთ ედგა ჩრდილოური და სამხრეთული საფრთხეებისგან დასაცავად. ქართლის მეფეს პატივისცემით იწვევენ რომში. ეს ქართლის მეფე არ კადრულობს იქ ჩასვას, მერე იმპერატორი ბრაზდება. ამაზე მის საჩუქრებს იწუნებს და გაბრაზებული ქართლის მეფე ხსნის იმის ეკვირ დარიალის კარებს, იქიდან განმოყავს ისინი ალანები და შეუსევს რომის იმპერიის საზღვრებს. შემდეგი იმპერატორი უკვე კეთილგანწყობილია, მოიწევს ამას და მის ძეგლს დგავენ მარსის ველზე. ფარსმან მეფის ძეგლი რომში სამწუხარო დანგრეულია, მაგრამ შემორჩენილია უამრავი საბუთი და ნივთი. ქართული სამეფოების ძალიან წარმატებული დასავლური ინტეგრაციის ამბავს რომ აცოცხლებს. რომამდე ასევე მოკავშირე და დროდადრო კონკურენტი საბერძნეთი იყო, რომის შემდეგ ბიზანტია. ბიზანტიის შემდეგ კი ნამდვილად დაბნელდა. ეროვნული მუზეუმის იარაღის კოლექცია ამას უთხოვარად მოწმობს. ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის ბოლოს, როდესაც კოლხა უკვე ძლიერ სახელმწიფოს წარმოადგენს იმ პერიოდიდან, შემდეგ მთელი პირველი ათასწლეული ძველი წელთაღრიცხვა იყო ურთიერთობა, როდესაც საბერძნეთი იყო ძლიერი სახელმწიფო, ანტიკური საბერძნეთი, შემდეგ რომის სახელმწიფო, განსაკუთრებით მეორე საუკუნეებში, ახალი წელთაღრიცხვის პირველ მეორე საუკუნეში, როდესაც რომაული ლეგიონები იმყოფებოდნენ საქართველოში და აღმოჩენილია კიდევ თბილისის მიდამოებშიც კი მათი ნამყოფი ადგილები. ბრინჯაოს ეპოქის ექსპოზიცია სავსეა იარაღით. მრავალი ათასი წლის წინ იარაღიცა და ტექნოლოგია საქართველოდან დასავლეთში გადიოდა. ანტიკური ხანის იარაღი კი შეუდარებლად ნაკლებია. ერთი მიზეზი ქიმიაა, რკინა იჟანგება და მიწისგან იჭმევა. მეორე მიზეზი ეკონომიკაა, ხმალი რომ ტყდებოდა რკინას ადნობდნენ და თავიდან ჭედავდნენ, რადგან ძვირი ღირდა. მესამე კი ჩვენი პოლიტიკური რეალობაა. საკუთარი სიძველისა და გამოგონილი სახელმწიფოებრივი ისტორიის დასამტკიცებლად აფხაზთა რუსულმა მეცნიერებამ თავისად გამოაცხადა მაგალითად სოფელ წებელდაში აღმოჩენილი სამარხები. ამ სამუშაოების ხელმძღვანელი იური ვორონოვი იყო, ერთ-ერთი მთავარი გამყალბებელი, რომელსაც ქართულ მოძულეობისთვის არძიმას მთავრობის ვიცე-პრემიერობა უბოძეს. ამას ეძახიან წებელდურცულებს, ვარაუდობენ რომ ეს უნდა იყოს აი მესამე საუკუნეში ჩრდილო და აღმოსავლეთ საშავეზღვისპირეთში გოთებმა დაიწყეს შემოსევები და მას ვარაუდობენ მათი კვალია. გოთები, რომლებმაც ჩვენამდე გზაზე სკანდინავიიდან მთელი ევროპა გამოიარეს, არ იყვნენ იმდროინდელი ცივილიზაციის საუკეთესო წარმომადგენლები. ვიკინგებს ქართველები ვარანგებად იცნობდნენ და არაფერს უთმობდნენ. ისინი კი ჩვენზე თურმე ლეგენდებს თხზავდნენ. ეს არის ფათაშორის შვედეთში არის წარწერიანი ქვები, რუნები ქვია ნორმალურ წარწერებსა და იქ არის აღწერილი. ვაი, შორეულ ქვეყანაში და სერკლანდად არის მოხსენებული. სერკლანდია საქართველოში ვარანგები ალბათ მხოლოდ ქართველებს არ ებრძოდნენ. იმ წლებსა და საუკუნეებში ქართულ ზღვისპირეთში ბერძნული ქალაქები იდგა. ალბათ ისინიც იბრძოდნენ, რადგან გარკვეული კვალი დღემდეა მოღწეული. შემორჩენილია თუნდაც სოკრატეს მოწაფის ქსენოფონტეს ჩანაწერები სპარსეთიდან ელადისკენ ლაშქრობის შესახებ. გზა ქართველთა მიწებზე გადიოდა და 10,000-იან ჯარს დიდი სიხარულით არ შეხვედრიან. ერთ სოფელში დაუტოვებიათ საერთოდ მიატოვეს ის ადგილი ადგილობრივმა მცხოვრებებმა და დატოვეს ველური თაფლი. მოწამლური შეიჭამეს ბერძნებმა და მოეწამდნენ რა. როგორც ერთი ჩვენი კოლეგა ამბობს, ქიმიური იარაღიაო. ქართული მიწა და ზღვისპირეთი კიდევ მრავალ საიდუმლოს ინახავს, თუნდაც რომაელთა ლეგიონების შესახებ, რომლებიც გონიოში ან სხვაგან იდგა. ვაჭრობის შესახებ, რომელიც ქართველებს დასავლეთთან ჰქონდათ. რომაელების შემდეგ ეს კავშირები გაგრძელდა ბიზანტიასთანაც და დასავლეთ ევროპასთანაც. ევროპული ხმალი და ისტორიკოსების კისერი თუ გონიათ, რომ იგონებენ. ამ ხმალზე არის კიდევ მგელი გამოსახული. ეს მგელი არის ტიპიური გერმანული ვარიანტი. ფაქტიურად ქართულ ხმალზე იტალიური ფერანაც აწერია და გერმანული მგელიც აზის. ყველაფერი რაც იცოდა ამ ქართველმა ოსტატმა გამოიყენა თავისი ადიფა, ხო? ადიბასი არის ქართული, მაგრამ ფოლადი ხარისხი და ხასიათი თავიდან ბოლომდე ქართული. სიტყვა ლიცენზია მაშინ არ არსებობდა და სპეციალისტებს თუვენდობით ქართველი ოსტატების მიერ გამოჭედილი ასლები შუა საუკუნეებში სწრაფად გავრცელდა. ისტორიკოსები ამტკიცებენ, რომ ევროპელ, კერძოდ გენუელ მწარმოებლებს ჩვენში ოფიციალური ფაქტორიებიც ჰქონდათ გახსნილი. ერთ-ერთი ძვირადღირებული ხმალია მაკალათე ამბობს, რომ 25 ძროხა ვერსო. 25 ძროხა სოფელში დღესაც კარგ გამართულ სახლკას იყიდი. მაშინ კი კარგი ევროპული ხმალი ნამდვილი ქონება იყო. მაგრამ ბიზანტიის დაცემით კონტაქტი ევროპასთან ფიზიკურად გაწყდა. შემდგომ ბიზანტიის დაცემა ჩაიკეტა ეს კავშირი ევროპასთან, ოსმალეთი ჩადგა შუაში და ფაქტობრივად უკვე მეტნაკლებად იგრძნობა ოსმალური და ირანული იარაღის გავლენა ქართულ საჭურველზე. ბულატის ტექნოლოგიით გამოჭედილი აზიური მახვილები ევროპულებზე უარესი ნამდვილად არ ყოფილა, მაგრამ ამ ქართულს რას გაუგებ, მაინც დასავლური უნდოდა და ყველაფერს იქაურს ფრანგულს უწოდებდა.
ქნევაში საუკუნეებმა გაიარა, სანამ ჩვენში თოფისა და თოფისწავლის ამბავი გაიგეს. ევროპისგან ფიზიკურად დაშორების გამო ჩვენებურებმა თოფების პირველი თაობები უბრალოდ გამოტოვეს. მესამე ნივთი არის მეფე ერეკლეს თოფი, რომელიც უკავშირდება ევროპას, ვინაიდან მას აქვს ევროპული ლულა. მასზე არის წარწერა ლონდონი და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი მასზე არის ქართული წარწერა ქთ იწყება ქრისტე ირაკლის სიქადულო საძლეველო მტერთა ჯვარო ქრისტესო. დასუსტებული და დანაწევრებული ქვეყანა ეცადა, მაგრამ ტექნოლოგიის განვითარებას ვეღარ მიიღო. დენთის აფეთქებაზე გათვლილი ლითონის ჩამოსხმა ვერ შეძლო და მხოლოდ ევროპული ლულებისთვის კონდახების გამოთვლა დარჩა. ერეკლეს რომ მეზარბაზნეები არ ხავდა, მეთოფეებიც დააკლდა. მხოლოდ ამის გამო არა, მაგრამ საქართველო როგორც სახელმწიფო გაქრა. ქართული გვარდია და დიდგვაროვნები, რომლებიც სახელმწიფო იმპერატორის სამსახურში ჩადგნენ, რუსულ იარაღზე გადავიდნენ, რომელიც როგორც წესი ასევე ბელგიურის, გერმანულის, ბრიტანულის, იტალიურის ან ამერიკულის ოფიციალური თუ მოპარული ასლი იყო. თვით ბირთული იარაღისა და კალაშნიკოვის ჩათვლით 70 წლის წინ. გამოუკიდებელ საქართველოში დასავლურ ინტეგრაციასა და სამხედრო ალიანსებზე საუბარმა დასავლური იარაღსაჭურვლის თემა საუკუნეების შემდეგ გააცოცხლა. არაფორმალური ვეტო, რომელიც კრემლის დიდი მეცადინეობით ჰქონდა დაწესებული, გადალახულია. ახლა მთავარია ჩვენ გავარკვიოთ, რა გვჭირდება ყველაზე მეტად იმ მცირე ფულით, რაც ახალი შეერაღებისთვის გვაქვს. თავდაცვის ბიუჯეტში გვაქვს კლიანის შიდა პროდუქტის 2% მობილიზებული და რაც ყველაზე მთავარია 20% მიმართულია ძირითად შეიარაღებაზე. ანტისატანკოს შემდეგ შევიძენთ უახლეს ანტისაჰაერო ტაქტიკულ იარაღს. ჩვენ ასევე შევიძინეთ საარტილერიო სისტემისთვის მსუბუქი შეიარაღება. თავდაცვაზე დასახარჯი ფული ნატო სამიტისთვისაც კი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. სუსტად ამ სამიტმა დაგვიდასტურა, რომ ალიასი მხარს დაგვიჭერს მობილური სამხედრო დანაყოფების შექმნასა და წვრთნაში. ისეთების რომ ამოცანაც იქნება მოულოდნელი დარტყმა და გაცლა. ნატო საქართველოს ასევით პაკეტიც ფართოვდება და ერთ-ერთი ელემენტი, რაც ასევე ტაქტიკური ქვედანაყოფებისთვის, განსაკუთრებით ხარდაჭერი ელემენტებისთვის არის მნიშვნელოვანი, იქნება ასევე ინიცირებული განსაუბარია საბრძოლო საინჟინო შესაძლებლობებზე. ჩვენ წელს გერმანელებისგან მივიღეთ თანხმობა. დრომოვა ჩვენს დღევანდელ ჯაველინებსა და ხვალინდელ სტინგერებსაც ასეთ მუზეუმებში გამოუდებთ. ექსპოზიციაში სახელად საქართველო ნატოში. ათასწლეულების განმავლობაში საქართველოს დასავლეთს აღმოსავლეთს აბალანსებდა, აღმოსავლეთს დასავლეთ. ახლა ბალანსის დრო დამთავრდა. თბილისიდან 20 კილომეტრში გაჩნდა წარწერა ნატო. წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის ერთადერთი ამოცანა ეს არის, გინდა მშვიდობა ემზადე ნატოსთვის.